much for talking to us. ადმირალო, დიდი მადლობა დროის დათმობისთვის. რუსეთი აგრძელებს უკრაინის მშვიდობიანი მოსახლეობის წინააღმდეგ საჰაერო იერიშებს. სრულმასშტაბიანი ომის დაწყებიდან 13 თვის შემდეგ. რა ეტაპზეა ახლა ეს ომი და რას ნიშნავს კრემლის ნაბიჯები მსოფლიოსთვის? დიდი მადლობა მოწვევისთვის. ფიქრობ, უკრაინის კრიტიკული მნიშვნელობის ინფრასტრუქტურის გამუდმებული დაბომბვა, ფრთოსანი და ბალისტიკური რაკეტებით არის ვლადიმირ პუტინის იმ ძალისხმევის უმთავრესი ნაწილი, რომლითაც ის ცდილობს უკრაინელთა სიმტკიცე წინააღმდეგობა გატეხოს. მანეს ვერ შეძლო ერთი წლის წინ კიევზე სახმელეთო იერიშით. ნახა, რომ უკრაინელი ხალხი და მთავრობა მტკიცე წინააღმდეგობის ხაზი აღმოჩნდა მისთვის და მათი დამარცხება ძალიან ძნელი, კონვენციური, ტრადიციული სამხედრო ძალითა და არმიით. ამიტომ ის ახლა ელექტროენერგიის სადგურებზე, ქსელზე და სხვა კრიტიკულ ინფრასტრუქტურაზე ისეთი თავდასხმებით ცდილობს უკრაინელი ხალხის წინააღმდეგობის გატეხვას. ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ამბავი, რომელიც ბოლო პერიოდში მოხდა შავი ზღვის თავზე, რუსულ ავიამოიერიშეებსა და ამერიკულ დრონს შორის უშუალო დაპირისპირება იყო. როგორ ფიქრობთ, რას ნიშნავდა ეს? რა გზავნილი იყო მოსკოვისგან და როგორ პასუხს იმსახურებს საერთაშორისო სივრცეში მომხდარი ეს შემთხვევა ამერიკის შეერთებული შტატებისგან? დრონთან დაკავშირებული ეს ინციდენტი იყო საერთაშორისო კანონმდებლობის უხეში დარღვევა. პირველ ყოვლისა, ეს დრონი საერთაშორისო საჰაერო სივრცეში მოძრაობდა. ეს უკრაინის ცა არ ყოფილა. თუნდაც რუსების ლოგიკას რომ იყვეთ და ვთქვათ, რომ ამერიკული დრონი იქ არ უნდა ყოფილიყო. მეორე, რაც უმთავრესია, ისაა, რომ ეს განზრახ შეტევა იყო. დრონს გზა 19-ჯერ გადაუჭრეს. სურდათ მისი შეფერხება, დაზიანება ან განადგურება. საბოლოოდ კი პილოტის სიზარმაცის თუ მოუთმენლობის გამო დრონს შეეხნენ და დაარტყეს. ამის შემდეგ ეს პილოტები დააჯილდოვეს. ცხადია, რომ ეს წინასწარ განზრახული ნაბიჯი იყო. ჩვენ მათ ამისთვის პასუხი უნდა ვაგებინოთ. პირველი, რაც უნდა გაკეთებულიყო, დრონების იმავე საჰაერო სივრცეში დაბრუნება, რაც ფიქრობ გაკეთდა. მაგრამ მეორე რამ არის უფრო კონკრეტული საფასურის დაწესება რუსეთის შეარაღებული ძალებისთვის. ჩვენ უნდა მივაწოდოთ უკრაინას რაღაც, რაზეც ვიტყვით, რომ ეს სწორედ იმ კონკრეტულ ქმედებაზე პასუხად გავაკეთეთ. მაგალითად, ატაკამსები. გრძელი რადიუსის მქონე 50, 100, 200 კილომეტრი რადიუსის მქონე თავდასხმითი სარაკეტო სისტემები. კიდევ გააკეთებთ ასეთ რამეს? კვლავ ამგვარად გიპასუხებთ. ამ ატაკამსებს მართლაც შეუძლია რუსეთის შეარაღებული ძალების უკანა ხაზებსაც კი მიწვდეს, რომლებიც ახლა სრულიად დაუშვებლად მოქმედებენ. აგვიხსენით მარტივად, რას შეძლებდნენ უკრაინელები ატაკამსებით ისეც, რაც სხვა იარაღით ახლა არ შეუძლიათ? ან როგორ და რატომ შეცვლიდა ეს სიტუაციას ბრძოლის ველზე? როდესაც საარტილერიო ცეცხლზე ვსაუბრობთ, ეს როგორც წესი არის 155 მმ-იანი საარტილერიო ჭურვები 10-20 კილომეტრის რადიუსის. შემდეგ არის GMLRS-ის სერიის მართვადი კონრექტირებადი რაკეტები, რომლებსაც ჰაიმარსებიდან ისრიან. მათი წვდომის რადიუსი 50-80 კილომეტრია და მათი რადიუსის საფრთხეში ძალიან ბევრი რუსული ლოჯისტიკა ექცევა. ეს მაშინ, როცა ატაკამსები იძლევა საშუალებას მისწვდნენ მთელს დონბას, მთელს ყირიმს და დაარტყან რუსულ პოზიციებს უკრაინის ტერიტორიაზე. მათი ტექნიკური უზრუნველყოფის მართვისა და კონტროლის ობიექტებს. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? ჩვენ ხედავთ, რომ რუსებს განგძობითად აქვთ ჯარის მომარაგებასთან, ზოგადად ლოჯისტიკასთან დაკავშირებული პრობლემები. დროებითი ბაზებიდან ფრონტის ხაზისკენ წასულ დანაყოფებს უჭირთ სამეთაურო და კონტროლის ცენტრებთან კავშირის შენარჩუნება, საწვავისა და იარაღის შევსება. თუ კი ჩვენ მივცემთ უკრაინას იარაღის იმ სისტემებს, რომელთა რადიუსშიც რუსული ჯარის ზურგში მყოფი, მთელი ეს ლოჯისტიკური ჯაჭვი კონტროლისა და სამეთაურო ცენტრები მოექცევა. ისინი დროთა განმავლობაში უფრო და უფრო დაშორდება ფრონტის ხაზზე მყოფ ჯარისკაცებს. რუსები უფრო და უფრო ცუდად იბრძოლებენ და უკრაინელები უფრო და უფრო მეტს მიაღწევენ. ყირიმში კი ატაკამსები უკრაინელებს მისცემს საშუალებას, რომ მისწვნენ ქერჩის ხიდს და საბოლოოდ ამით შეეძლებათ ყირიმი რუსეთისგან განაცალკევონ. თქვენ ქართულ სამხედროებთანაც გიმუშავიათ უკრაინაში. ომის ერთი წლის შემდეგ როგორ ფიქრობთ, რა შეიცვალა საქართველოსთვის? რამდენად გაძლიერებული მხარდაჭერა სჭირდება მას ნატოსა და ამერიკისგან? დიახ, მე ქართულ ჯარისკაცებს ავღანეთის მისიებში წასასვლელად ვამზადებდი. ჩემი შეფასება მაშინაც ასეთი იყო და ახლაც ასეთი რჩება, რომ ქართული ჯარი არის აბსოლუტურად მაღალი მომზადების მებრძოლი არმია და ამერიკის შეერთებული შტატებისთვის საზღვარგარეთ ძალიან ძლიერი პარტნიორი. მე ქართულ ჯარზე ძალიან მაღალი წარმოდგენა მაქვს.
რაც ახლა მათ გაიგეს, ისაა, რომ არის შესაბამის იარაღის სისტემების საჭიროება. მათ ძალიან ყურადღებით უნდა შეაფასონ თავიანთი ანტისატანკო ჯავშანსაწინააღმდეგო სისტემები, სტინგერები, ჯაველინები, მათი სხვადასხვა ვარიანტი. უნდა დარწმუნდნენ, რომ შეუძლიათ ისეთივე გამძლეები იყვნენ, როგორიც უკრაინული არმია იყო. ფიქრობ, ქართული ჯარის ბირთვი არის გამორჩეულად კარგად გაწვრთნილი. ისინი უნდა დარწმუნდნენ, რომ ყავთ რეზერვისტები, რომლებიც მომზადების შესაბამის საფეხურზე არიან. რადგან გაკვეთილი, რომელიც ვისწავლეთ ისაა, რომ თუკი თქვენ საქართველოდან, მოლდოვიდან, ლიეტუვიდან, ლატვიიდან ან ესტონეთიდან ხართ, თუკი პუტინი უკრაინაში რამენაირად წარმატებული იქნება, შემდეგი ერთ-ერთი თქვენგანი იქნება. ასე რომ ამისთვის მზადყოფნა კრიტიკული მნიშვნელობის ფაქტორია. ქართულ ჯარს დარწმუნებული ვარ, ბევრი საქმე აქვს გასაკეთებელი, მაგრამ ისინი ამას ძალიან ძლიერ საძირკველზე გააკეთებენ და დააშენებენ. Oh,